მაინც ვერ ვაქრობ. რა გავაკეთო? ძალიან მაგარია. ნახე. ეს მოვერთი. ამას დავამზადებ. გაჩვენებთ როგორ კეთდება. ძმა რა არის? ეს ნაფოტი მივაგდე და ეს მოეკიდა ძმა. არ ქრება. რა გავაკეთო? ძმა ნახე იმენა. ოხო. მაგარია ძმაო რა. ამას გადავიღებ და როგორ კეთდება. ძმა ნახე, პლასმასი აღარ დარჩა. და ნახეთ რა დატოვა ჩემი. ბიჭო, ძმა ძალიან ამთივს. არანაირი ბენზინი არ ჩამისხი, არანაირი არაფერი. რა სამაიმუნო. რა სამაიმუნო, ნახე რა გავაკეთე. არ ქრება უბედური. ნახე ძმა ნაკვერჩხლად აქცია. ოხო ძმაო, ესეთი ჟამი გინახავ და ეს როგორ გავაკეთე ვაფშე. დაახლოებით ორი პაჭკა ასანი ამაში დამჭირდა. რა იყო ძმა? კიდე ანთებულია. ე ძმაო. რო დავამზადო. ძალიან პოპულარული იქნება. ძალიან მაგარა და ჩაქვრე აღარ კიდე არ ქრება. რა გავაკეთო ძმაო? რა არ ქრება უბედური და მეგობრებო, ტყუილა არ აანთოთ, ეხა გავაკეთე მე კიდე. ტყუილა არ აანთოთ მეგობრებო, ეს თორე რა ძმაო. ძლივს ჩავაქვრე ან კაცო, იცი რა სამი წუთია ის ანთია ძმაო, აი თუ იტყუებოდა იმენა. ჩემი დროით ერთი სამი თუ რა ბული გაუსვა? ჩემი დროით ერთი სამი წუთია. ახ, შენი უკვე უმაწაოლე. სამი წუთია, ეს არის ანთებული ძმაო. ვერ ჩავაქვრე. ვეირა, ვერა. მქონდა მერხა, ეს არ ცილება ძმაო. მიშველეთ. ძლივს, მაგრამ თუ ამ კაი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. მეორე მამის უკანა ვიდეოში დავდე ის, როდესაც ის ავანთე და გაჩვენებთ როგორ კეთდება. მაგარი, მაგარი.